იმაზე მეტი პრობლემა გქონდა ვიდრე წინა ეგზიტ პოლების დროს. ძირითადად ხეს გიშლიდა ცენტრალური საარჩევნო კომისია, მაგრამ სხვებიც გვიქნიდნენ დაბრკოლებებს. დილით ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გვითხრა, რომ არ გქონდა იქ ყოფნის უფლება, სადაც ვიყავით. შემდეგ დავწერეთ წერილი და დაგუშეს. ზოგმა PCR ტესტის მოგთხოვა. მათთვის, ვინც გამოკითხვას ატარებდა, იყვნენ პარტიების წარმომადგენლები, რომლებიც უბნებზე დამკვირვებლები იყვნენ და ისინიც გვიქნიდნენ სირთულეებს. გვეუბნებოდნენ, რომ არ გქონდა იქ ყოფნის უფლება. შეიძლება ცდილობდნენ ხმების დაცვას, მაგრამ ჩვენ ნამდვილად გქონდა კონკრეტულ უბნებზე ყოფნის უფლება. 6 საათისთვის უკვე კომისიის წარმომადგენლებმა გვითხრეს, რომ ეგზიტ პოლის ჩატარების უფლება აღარ გქონდა და მოგვცეს კიდეც წერილი, რომ უნდა დაგვეტოვებინა ტერიტორია. ამანი მოქმედა გამოკითხვებზე, მაგრამ ყველა უბანზე ასე არ მოხდა. ასე რომ მონაცემებს ველით.